გამარჯობა, მოგესალმებით. შემოანათა თბილისის ქალაქში მზემ და რა თქმა უნდა გადაცემა კარამელში და როგორც ხედავთ, ჩვენმა ვაიკიკმა ასე აგვაბრჭყვიალა, აგვაბჟღვია და მზესალმებით და განწყობაც ასეთი გვაქვს. აგვაბჟღვიალებულია, ასე აგვაბჟღვიალა თუ აგვაბჟღვიალა ჩემგან დაიწყე, ხო? მეც მოგესალმებით დიდი სიამოვნებით როგორც ყოველთვის. ხო, ჩვენი განწყობა რა თქმა უნდა შესაფერისია იმ დღეებისა, რომ იმ დღეებიც ახლა არის. შესაბამისად ამინდი ზოგადად სეზონის გაზაფხულის და რა თქმა უნდა იმ განწყობის, რომელიც ყოველდღე გვემეტება თქვენთვის იბერიას ეთერში კარამელის დროს 16-დან 17 საათამდე. და როგორც ყოველთვის, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა ინფორმაცია, რაც კი ჩვენს ქალაქში და არა მარტო ჩვენს დედაქალაქში ხდება, მიმოვიხილოთ, განვიხილოთ, მოვიწიოთ სტუმრები და ეს იყოს თქვენთვის ძალიან საინტერესო და მაქსიმალურად შევეხოთ იმ თემებს, რაც ხდება ჩვენს დედაქალაქში და რა თქმა უნდა, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, როგორი ამინდი იქნება, გაზაფხული იქნება, ზაფხული იქნება, ზამთარი იქნება, ელსივაიკიკი იქნება თუ არ იქნება, გაგვაფერადებს თუ არა, თეატრი ყოველთვის მუშაობს და პრემიერები მუდმივად არის და აპრილის თვეს ხუნძლური განსაკუთრებით გაზაფხული რატომღაც შეიძლება, მაგრამ მაინც მგონია რომ ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. თუმანიშვილის თეატრში პრემიერა გამართა, ასო ცირეკიძე მოგვიმზადა პატარა სიუჟეტი. ნახოთ ეს სიუჟეტი, შემდეგ დაუბრუნდეთ და ვისაუბროთ ამ სპექტაკლზე რეჟისორთან და მსახიობთან ერთად. სპექტაკლი დაგვიანებული ჩაი, ასე ქვია, საზოგადოება მოკვე იცის ამ სპექტაკლის შესახებ და ახლა ჩვენც გავიგოთ ჩვენი სიუჟეტი. ეს თუმანიშვილის თეატრში პრემიერაა. ისინი ცოტა ხანში ტელეფონებს გათიშავენ და 1 საათით რეალობას მოწყდებიან, მაგრამ ალბათ ჯერ არ იციან, რომ სცენაზე იმაზე მეტი რეალობა ელით, ვიდრე ეს გარეთ დატოვეს. სპექტაკლი დედისა და ქალიშვილის 4 ეპიზოდური დიალოგისგან შედგება, რომლებიც ერთსა და იმავე დღესა და სივრცეში თამაშდება. ორი ადამიანის უბრალო ყოველდღიურმა ურთიერთობამ და საუბარმა შეძლო ისეთი პრობლემების წამოჭრა, როგორიცაა დედაშვილობა, თაობებს შორის უსაზღვრო სიცარიელე და ყველაზე მთავარი, დაგვიანებული სიყვარული. დარწმუნებული ვარ, დედა. ცხალს შემოგთავაზებ. ან ჩაის, ან ხავას. მოანების მე რამეს, რასაც მოისურვებ. მსახიობებმა ნინო, ბურდულმა და ანა ნიკოლაშვილმა თავიანთი დედაშვილობით მაყურებლის შეგრძნებებს და ემოციას უსაზღვრო გულწრფელობა შესძინეს. რეჟისორმა ირაკლი გურგენიძემ დაგვიანებული ჩაი სელმა დიმიტრიევიჩის პიესის მიხედვით დადგა. თვითონ პიესა მომხიბლა იმითი, რომ ესეთი საერთაშორისო პრობლემატიკა იყო დაყენებული, ძალიან კარგად იკითხებოდა ქართულადაც და მაქსიმალურად შევეცადე მე ქართულ გარემოზე მოგვერკო ეს სიტუაცია, რომ აყურებლისთვის ბევრად უფრო ახლობელი და საინტერესო გამხდარი იყო ემოციურადაც უფრო მისაღები. ურთიერთობები მშობლებსა და შვილებს შორის ყოველთვის რთულია. ზოგჯერ ეს არის საზღვრებში დარჩენილი სირთულეები, ზოგჯერ ეს საზღვრებს გადადის და მაშინ ძალიან მტკივნეული ხდება. რთულია რა თქმა უნდა, როგორც ყველა ურთიერთობა, დედაშვილის და თაობების ურთიერთობაც რთულია, მაგრამ მგონია რომ ეს იმდენად ძლიერი ინსტინქტია, რომ რასახის ურთიერთობაც არ უნდა იყოს, ყოველთვის ძლევს ის თან დაყოლილი ინსტინქტის დონეზე სიყვარული, რომელიც ყველა მშობელს აქვს შვილის მიმართ და ყველა შვილი ადრე თუ გვიან ამ ძლიერ სიყვარულს აცნობიერებს. სპექტაკლის ფინალური ეპიზოდი განსაკუთრებით დრამატულია. ერთი შეხედვით იუმორით სავსე დიალოგები, ბედნიერი სახეები და გამთბარი ურთიერთობა აუნაზღაურებელ ტკივილში გადადის და მაყურებლისა და მსახიობების ცრემლებსაც კი იმსახურებს. მაგრამ პიესის იდეა ცრემლი და სინანული არ არის. ის მხოლოდ დროულ სიყვარულს გვასწავლის, მის გამოხატვას, ვიდრე ეს შეგვიძლია, ვიდრე ვართ, თორემ შეიძლება სრულიად მოულოდნელად ამის შანსი აღარ მოგვეცეს და დარჩეთ სრულიად მარტო ჩვენს დაგვიანებულ სიყვარულთან ერთად. დიდი მადლობა ანასტასია ცირეკიძეს. და შემეშინდა ელენე, იცი, ეხლა მეგონა რომ დასასრულზე როდესაც დაიწყო ასომ ლაპარაკი, მეგონა რომ გვიყვებოდა ამ დასასრულს და რაღაცნაირად შიში მქონდა, არ მინდოდა რომ მოეყოლა, იმიტომ რომ მე მინდა რომ ეს ყველაფერი თავად ვნახო და თავად შევაფასო და ვიხილო დასასრული. ჩვენი სტუმრები არიან ამ სპექტაკლის რეჟისორი ირაკლი გურგენიძე და ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი ანა ნიკოლაშვილი. მოგესალმებით.
ტელეკომპანიით და ქალბატონი ნინო ბურდულიც თამაშობს თქვენთან ერთად. ხოლო და მხოლოდ ორი პერსონაჟია. ორი პერსონაჟია, ორკაციანი პიესა. დიახ, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის. ჩვენი სპექტაკლით ძალიან კარგი სიუჟეტი იყო, მინდა აღვნიშნო, და ისიც სწორი დამოკიდებულება, რომ არ გინდათ, რომ წინასწარ იცოდეთ როგორი ფინალი აქ. მაგრამ ციტრანა, მე უბრალოდ მინდა კახას ვკითხო, რატომ არჩია ეს პიესა, როგორც ვიცი, ის არ არის ქართველი, ასე ვთქვა, დრამატურგის არის, როგორც მითხარი, თანამედროვე ხორვატი დრამატურგი. ზოგადად თემა არის ყველა საუკუნის თემა და ყველა დროის თემა და ძალიან საინტერესო ანოტაცია ჰქონდა თავად ამ პიესის შინაარს. იქ იყო თითქმის ყველა ესეთი ემოციური პერიპეტია, რომელიც შეიძლება ახდეს ზოგადად ორი ადამიანის ერთად ყოფნას და ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში, დედისა და შვილის ერთად ყოფნას. რატომ დაინტერესდით თქვენ ამ სიუჟეტით და რა ყველაზე აქტუალური რა არის ამ დავშვათ პიესიდან, ყველაზე აქტუალური თემა ან ემოცია ან ურთიერთობა, რომელი აღმოჩნდა დღევანდელი დღისთვის? და ის, რაზეც სიუჟეტში ვიხილეთ და ისაუბრა წამყვანმა ჟურნალისტმა, ამ თემაზე ძალიან ხშირად ფიქრობთ ყველანი და ასე ხმამაღლად არცერთ რეჟისორს არ გაუჟღერებია და გამიჩნდა, ნამდვილად გამიჩნდა სურვილი, რომ მოვიდე ვიხილო, იმიტომ რომ მადლობა, რომ ასე აი მოკეთეს კომპლექსური შეკითხვა გადაწყვეტ. ამაზე მე მიფიქრია, რაც შეეხება თვითონ დრამატურგს, ეს არის ხორვატი წარმოშობის დრამატურგი, ახალგაზრდა, სულ 84 წლის ქალბატონი გახლავთ, რომელიც ქალბატონი იქნებოდა კიბათ, რომელიც ბრიტანეთში მოღვაწეობს და საკმაოდ ესეთი წარმატებული კარიერა აქვს. ნა საინტერესო რეჟისორია თვითონ სხვათა შორის და ასევე აქვს რამდენიმე პიესა დაწერილი, მაგრამ აი ამ პიესა მომხიბლა, აი ფორმის თვალსაზრისით იყო ძალიან საინტერესო, თავის შინაარს აბსოლუტურად შესადაგებოდა თუ მიესადაგებოდა ფორმა. ამ ფორმას მე ხა არ გაგიმხელთ, სიურპრიზად დაგიტოვებთ სპექტაკლის ნახვისას, მაგრამ პირველ რიგში ეს იყო. მეორე უცნაურობა ის იყო, რომ ამ ხორვატმა წარმოშობის ადამიანმა, რომელიც ბრიტანეთში ცხოვრობს დიდი ხნის მანძილზე, ისეთი თემები შემოიტანა, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობაში ისეთი ძალიან აქტუალურია და არის, მაგრამ ხელი შეგრძნება. ჰქონდა რომ ეს ქართველი ადამიანის, ახლა არ აქვს მნიშვნელობა ქალი იქნება თუ მამაკაცი, მაგრამ აი ესეთ ქართული დედაშვილობის ისტორია იყო და ესე ძალიან საინტერესო იყო. ერთი სირთულე პიესას რაც ახლა ეს ვერბატიმი ჟანრში დაწერილი პიესა, ძალიან მოკლე სიტყვა პასუხის რეჟიმში, ამიტომ პიესას დაჭირდა ინსცენირება და გამოქართულება, ის მთლიანად ქართულ გარემოზე მოვარგე და შემდეგ განახორციელე უკვე ასეთი სახით. ისე მე რატომღაც ახლა ვიფიქრებდი, რომ მსგავს პიესას, მსგავს თემაზე, დედაშვილობაზე, რატომღაც აიღებდა აუცილებლად ქალი. და ანუ დედა. და ძალიან გამიხარდა, რომ თქვენს მიერ არის, მამაკაცის მიერ არის პიესა აღებული და აი ამ ურთიერთობაზე კაცია დაფიქრებული და ზოგადად თქვენი ხედვით არის, ამასაც აქვს თავისი მიზეზი, გადმოცემული. არ არის ძალიან ქალური ხედვით გაკეთებული თვითონ პიესაც კი. სხვათა შორის თვითონ ავტორმა როცა დადგა ეს პიესა, ორი მამაკაცია თამაშა ქალების როლში, ოღონდ აქ არ არის გრიმი, არ არის კოსტიუმი, ძალიან უცნაური ესეთი ხერხით აქვს დადგმული. სხვათა შორის თუ მინდა შევნიშნო უბრალოდ, რომ არჩეული ფილმი ამ თემაზე გაკეთებული ჩვენი ახალგაზრდობის დროს, ეს იყო ზურაბ პეფშიძის ერთ-ერთი პირველი ყველაზე წარმატებული ფილმი თქვენი თეატრის წამყვანი მსახიობის, რომელიც მაშინ დადგა ასეთმა უცნობილესმა რეჟისორმა, ძალიან დიდმა ოსტატმა, გერასიმოვმა, და სწორედ დედები და შვილები ქვია ამ ფილმზე. ეხა ძალიან მნიშვნელოვანი თემებია გატარებული, ბევრი პარალელი შეიძლება ალბათ მოიძებნოს, მაგრამ მე მინდა ანის ვკითხო, ანას მინდა ვკითხო, ზოგადად თქვენ ხართ ახალგაზრდა მსახიობი და დღეს დღახართ იმ სცენაზე, რომელსაც აქვს თავისი უკვე კლასიკური ტრადიცია, დადგენილი ისტორია, აქვს თავისი შინაგანაწესი, აქვს თავისი შიგა კონსტიტუცია და იქ მუდმივად ტრიალებენ ისეთი აჩრდილები და ისეთი სახელები, რომლის ჩამოთვლაც ახლა შორს წაგვიყვას. თქვენთვის, როგორც ესეთი ახალგაზრდა მსახიობისთვის, ასეთი ფიქრობ უკვე საკმაოდ რთული სპექტაკლის თამაში და ისეთ შესანიშნავ მსახიობთან ერთად, როგორც არის თქვა ნინო ბურდული, და ზოგადად ამ სცენაზე ყოფნა რას ნიშნავს და რა იყო თქვენთვის მთავარი თემა და მთავარი, ასე ვთქვათ, სამუშაო ამ შემთხვევაში?
მე თუმანიშვილის თეატრის სცენაზე უკვე 10 წელი ავდგავარ, ანუ მე მაინც ახალგაზრდა კიდე. დიდი მადლობა ამისთვის. მაგრამ თვითონ გარემო, ჩემი კოლეგები, ჩემთვის იმდენად ოჯახის წევრები არიან უკვე, რომ ეს განცდა რაღაც შიშთან და რაღაც სიახლესთან ჩემთვის აღარ ყოფილა დაკავშირებული, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან იშვიათად გვიწევს სხვადასხვა თაობის მსახიობებს ერთად შეხვედრა სცენაზე. სამწუხაროდ. ჩვენთან არც ისე ხშირად იდგმება სპექტაკლები სხვა თეატრებისგან განსხვავებით, ცოტა სხვა მიდგომა და სხვა გზა აქვს არჩეული ჩვენ თეატრს. ამიტომ იმ იშვიათ შემთხვევებშიც ყოველთვის არ გვიმართლებს, რომ იმ ჩვენთვის ძალიან ძვირფას გამოცდილ და ყველასათვის საყვარელ მსახიობთან ერთად დადგე, რომელთანაც გინდა მუშაობა. და აი ირაკლის წყალობით და ამისთვის მე მისი მადლიერი ვარ, მომიწია ჩემთვის ძალიან ძვირფას, ვთვლი რომ ძალიან პროგრესულად მოაზროვნე, ძალიან თანამედროვე არტისტთან ერთად მუშაობა სცენაზე, თანაც ორკაციან პიესაში, როდესაც აი ძირითადი დატვირთვა, რა თქმა უნდა, როგორი ფორმისაც არ უნდა იყოს, თვითონ დრამატურგიაც და რეჟისურაც გადმოდის მსახიობებზე. ამიტომ თუ არ შედგა რაღაცა აი ეს ინტიმური რაღაცა, ცოტა ამაღლებულ ხარ ხში აყვანილი ურთიერთობა ორ არტის შორის, არა მგონია რომ საინტერესო გამოვიდეს მათი ყოფა სცენაზეც. ამიტომ მე გამიმართლა, რომ ამ შემთხვევაში მოხდი ნინოსთან, არ მიწყენს შენობით თუ მოიხსენიებ ნინოს გვერდით და აი ამით ნამდვილად ბედნიერი ვარ. ირაკლი, მე არ ვიცი როგორია სპექტაკლის ფინალი, თუმცა ცხოვრებაში ვიცი როგორ არის, როდესაც ადამიანს კარგავ და აღარ არის შენს გვერდით, მაშინ ნაცნობიერებ, რომ თურმე ბევრი დრო დაგიკარგავს მასთან ურთიერთობის გამო, სიყვარულის გაცვლის, არ გაცვლის გამო, გაუცვლელობის გამო, უფრო სწორი ასე იქნებოდა. მე მაინტერესებს, ანა, რამდენად არის თქვენი გმირის და თქვენი რეალური ანას, ვთქვათ, ხასიათი, ცხოვრების სტილი? თქვენ დედა ხართ თუ? მე ვარ, კი. დედა, თქვენ დედაც ხართ და დედაც ხართ. აი თქვენი ურთიერთობები შვილსა და დედასთან როგორ გავს თქვენ, ვთქვა, გმირს? როცა თქვენმა ჟურნალისტმა დამისვა მსგავსი შეკითხვა, მე ჩავეკითხე, რომ მე როგორც პერსონაჟს თუ მე როგორც ანა, უბრალოდ დაემთხვა სახელები, ეს შემთხვევით მოხდა, რომ ჩემი სახელი აღმოჩნდა პიესაშიც. რას ვფიქრობ ამგვარ ურთიერთობაზე? მე პირადად დიდი იმედი მაქვს, რომ იცით, ერთდაიგივე დიალოგი, თითქმის ერთდაიგივე დიალოგი და ერთდაიგივე სიტუაცია თამაშდება სხვადასხვა შინაარსით, თუ შეიძლება ესე ითქვას. და მე იმედი მაქვს, რომ ის, რაც მესამეში ხდება, ასეთი შვილი მე არასოდეს არ ყოფილვარ. სამწუხაროდ მე დედა აღარ მყავს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მსგავსი რამ ჩემგან არ განუცდია, ის გრძნობათა ბუნება არ დაუნახავს ჩემი, რაც მესამე ნაწილში ხდება. რაც პირველში და მეორეში, რა თქმა უნდა, ეს წარმოუდგენელია დედაშვილობა, ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ სადაც დიდი სიყვარულია და მე სიუჟეტში აღვნიშნე, აქ კიდევ ინსტინქტის დონეზე სიყვარულია, იქ ყოველთვის რაღაცა გვინდა მეორე ადამიანისგან, რაღაცას ველით. მე საერთოდ აღარ გვჭირდება რაღაც ეტაპზე ეს ადამიანი და ამას გამოვხატავთ და მე ვირებით და ვიბნევით ამ ურთიერთობაში. მაგრამ ყველაზე საინტერესო, რა თქმა უნდა, ის არის, რომ ეს ალბათ ერთადერთი დედაშვილობა და არაგმიშვილობა, შვილი გოგოა თუ ბიჭია, რომ ბოლომდე
კიდე აქ სიყვარული არის უცვლელი. და საინტერესო ყველაფერი ამის ბაზისი არის ყოველთვის სიყვარული, რაც არ უნდა ხდებოდეს მილიონი ამბავი ორ ადამიან შორის. აი რა ცალმემ თავიდან დასვა თქვა რომ აი ქალისგან მეგონა რომ ქალმა დადგა ეს რეჟისორი. მე მგონი აი სწორედ აი სიყვარულის სპექტაკლი ამ სიყვარულის განცდა და თქვა დანაკლისის და თუმცა არა აქვს მნიშვნელობა ქალისგან გენერალისტის და კაცით და ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს ალბათ ძალიან შიგნით და შიგნით ვიხედები ან მსგავსი შინაგანი თქვა ისტორია თქვენ თუ გადაგხდენიათ და თქვენც თუ აიგივებთ თქვენ თავს ამ სპექტაკლთან ან თუ ჩადეთ თქვენი ისტორია რამე შიგნით არა როგორც ისტორია ესე არა რა თქმა უნდა მაგრამ ჩემთვის უფრო ეს ზოგადი იყო ხა ჩვენ ძალიან კონკრეტდებით დედაშვილის ურთიერთობაზე გასაგებია რომ სპექტაკლიდან გამომდინარე თუმცა ეს ნებისმიერი ურთიერთობა ისეა თუ კი ვერ ახერხებ ამ სიყვარულის მაქსიმალურად გაცემას და მიღებას ურთიერთობაში, როდესაც ურთიერთობა ადრე თუ გვიან სრულდება სხვადასხვა მიზეზებით, ეს დანაკლისი მუდმივად გაქვს, რა თქმა უნდა. ეს თემა თვითონ აქ ადამიანური ურთიერთობების დეფიციტზეა უფრო მეტად საუბარი, ვიდრე კონკრეტულად აი ამ დედის და კონკრეტულად შვილის ან რაღაც მშობლის და შვილის. ირაკლი, იცით რა, მოდი დავბრუნდეთ სპექტაკლს, იმიტომ რომ ესეთი თემა ამაზე ამოწურავთ, შეიძლება ყველას თავისი აზრი გქონდეს. ამ ბოლო დროს ალბათ ამეთახმებით როგორც რეჟისორი, რომ თანამედროვე თეატრი ძალიან ხშირად იყენებს ძალიან მინიმალისტურ დეკორაციას იყენებს რაღაც ახალ და უშვაც თემებს და მიდგომებს ზოგადად სამსახიობო სტატუსის მიმართ, სპექტაკლის ფორმის მიმართ. ამ შემთხვევაში მე ვხედავ იმის მიხედავად, რომ სამწუხარო ჯერ არ გვინახავს ეს სპექტაკლი, იგივე ამბავი ხდება და თქვენ პრაქტიკულად გაწირული გყავთ ორი მსახიობი მთელი სპექტაკლის მანძილზე, სრულიად შიშველი მხოლოდ იმისთვის, რომ მხოლოდ თავისი ოსტატობით გადმოსცეს მთელი შინაარსი. ასე ხდება ხოლმე ხშირად. ეს ფორმა თქვენთვის უკვე ესეთი დადგენილი ნილად მისაღები ფორმა თუ უბრალოდ ამ შემთხვევაში ამ დრამატურგია მოიწოვა. ამ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ასე იყო, რომ ეს ფორმა მინდოდა, რომ ორ მსახიობის ხრებზე გადასულიყო ეს ყველაფერი და ამ მხრივ მე მადლობა უნდა გადაუხადო მართლა ძალიან დიდ ოსტატს, ქალბატონ ნინო ბურდულს, ანას, რომელმაც ურთულეს ამოცანას მე ვთვლი რომ ძალიან კარგად გაართვა თავი, როდესაც ნახავ არაფერი არ გეხმარება და არის ყველაფერი კი მიწუმეტეს როცა ეს მუდმივად რეჟისორები ცდილობდნენ რომ ეს ხერხი გამოეყენებინათ და მინიმალური ასე ვთქვით დეკორაცია მე ვერ დაგეთანხმებით იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ახლა ძალიან ეს ამბავი. აი მაგაშიც ვერ დაგეთანხმებით. ძალიან ახალგაზრდა რეჟისორის ნამუშევარში, ძალიან სარეჟისორო ნამუშევარს ხედავ, სადაც მსახიობს პრინციპში დიდი მნიშვნელობა არ აქვს. კი, ანუ ესე ვერ ვიტყვით, რომ ახლა ასე ძალიანად ფორმას აქვს მნიშვნელობა, ან ხატრო გადაწყვეტას, ან ზოგჯერ მუსიკას და პლასტიკას და სხვა სხვა ფორმა თქვენთანაც არის და არც თუ ისე მინიმალისტურია. ეს სხვადასხვა ავტორების მიერ ესეთი ძირითადი სპეციალურად ამ სპექტაკლს ეს მუსიკა არ გაკეთებულა. არა, არ გაკეთებულა. ეს არის ანინდის უნდა უთხრა. ანემურღულია ძალიან დიდი მადლობა, რომელმაც ექსტრემალურ პირობებში პრაქტიკულად დროის თვალსაზრისით მუსიკალურად გააფორმა და მე ვთვლი, რომ ძალიან სწორად მოძებნა ეს ხაზი. აი საბოლოო ჯამში გადაცემის სანამ დასრულდება რაღაცა რა წუთები გვაქვს დარჩენილი, მე მინდა რომ გკითხოთ ზოგადად ყველა ადამიანი, მხატვარი, რეჟისორი, მსახიობი თავის სათქმელს ამბობს იმით, რასაც ის ქმნის. დღეს თქვენ ამ სპექტაკლით სანამ სხვა ახალ პიესას აიღებთ და ახალი იდეები მოვა, რა გინდათ რომ თქვათ და რა გინდათ რომ გითხრათ? რატო მოვიდეთ ჩვენ სპექტაკლზე? მე კი უკვე ვიცი რატომაც უნდა მოვიდე, მაგრამ რატომ მაინც? გაყიდეთ სპექტაკლს. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ ისევ და ისევ ადამიანურ ურთიერთობებზე, რომელიც ყოველდღიურობაში ხშირად გვერდზე ხრჩება. განსაკუთრებით ამ ტელეფონების ეპოქაში, როდესაც ყველა არა მარტო ტელეფონების, კიდევ უამრავი ტექნიკური საშუალებები. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევით. მართლა ხშირად არ გიხდება ხოლმე აი ასე სურვილი რომ წავიდე სპექტაკლზე და ძალიან დიდი ხანია მე არ ვყოფილვარ. Ну, ეს რაღაცების და გამო ჩემი შეხედულების და გამო მართლა პირველად ვამბობ, ეხლა ელენე შენ იციეს, რომ მინდა რომ ეს სპექტაკლი ვნახო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენ კი ცოტა ხნით დავისვენებთ, რა თქმა უნდა რეკლამა შემოგთავაზებთ და რეკლამის შემდეგ კვლავ დავბრუნდებით. ჩვენ.